საღამომშვიდობისა მეგობრებო, ჩვენ ისევ ეთერში ვართ და ამ კვირაში ბოლო გადაცემა, რაც ეხება ჩვენს ამკვირეულ თემას იმპერიების ხანა, იქნება ოტომანთა იმპერია, ანუ ოსმალთა იმპერია იგივე, რომელსაც საკმაოდ ვრცელი ისტორია აქვს, მაგრამ მე დღეს შევეცდები მოკლედ, თუმცა არც ისე მოკლედ, შევეცდები ნათელი მოვფინო ამ იმპერიულ სახელმწიფოს. მოგეხსენებათ, ჩვენ განვიხილეთ წინა გადაცემებში სამი იმპერიული სახელმწიფო, ერთი იყო არაბული სახალიფო, მეორე იყო თურქ-სელჩუკთა იმპერია, ხოლო მესამე იყო უკვე მონღოლთა იმპერია და დღეს უკვე განვიხილოთ ბოლო იმპერიულ სახელმწიფოს, ოტომანთა იმპერიას, იგივე ოსმალთა იმპერიას. ოსმალეთის იმპერია ზოგადად და იმპერიის ისტორია, რომელიც არსებობდა 1299 წლიდან 1923 წლებში, მოგეხსენებათ, საკმაოდ ვრცელი პერიოდი ეთმობა ამ იმპერიის განვითარებას და არსებობას. იმპერია დაარსდა შუააზიური წარმოშობის მქონე თურქული ტომების მიერ, რომელიც ოსმან პირველ გაზის მეთაურობით შეიქმნა. სახელმწიფოს მეთაურები დაარსების პირველი წლებიდან ფაქტობრივად აქტიურ დამპყრობლურ პოლიტიკას ეწეოდნენ და დიდ წარმატებას აღწევდნენ. უკვე 1953 წლამდე ოსმალეთის იმპერია მოიხსენიებოდა როგორც ოსმალეთის სასულთნო. სულთან მეჰმედ მეორის კონსტანტინოპოლის აღების შემდგომ კი ფაქტობრივად ოსმალეთის სასულთნო იმპერია ჩამოყალიბდა. ახლა მე შევეცდები ზოგადი შესავალი გავაკეთო ამ იმპერიულ სახელმწიფოზე და შემდგომ უკვე დეტალურად დავიწყო მისი განხილვა. და როცა უკვე კონსტანტინოპოლი აიღო მეჰმედ მეორემ, ამ გამარჯვებამ ფაქტობრივად ოსმალებს გზა გაუხსნა, შეჭრილიყვნენ ცენტრალურ ევროპაში და ბიზანტიის ტერიტორიების დაკავების შემდეგ ოსმალეთი ქრისტიანული სამყაროს უდიდეს საფრთხედ მიიჩნეოდა, შეიძლება ითქვას, რამდენიმე საუკუნის მანძილზე. და ზოგადად ოსმალეთის იმპერიის წარმატებებს არსებობის საწყის ეტაპზე ხელს რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი უწყობდა. უპირველეს ყოვლისა ეს იყო მთავარი კონკურენტის ბიზანტიის იმპერიის დასუსტება და ამასთან ერთად სულთნების აქტიური და ენერგიული მოქმედება და ოსმალები კარგად ფლობდნენ იმდროინდელი საბრძოლო ხერხების ყველანაირ, ასე ვთქვათ, წესს, ასევე იცოდნენ, ასევე გამოირჩეოდნენ სიმამაცით, რასაც რელიგიური ფანატიზმიც ერთოდა და მე-14 საუკუნის ბოლოდან მათ ზარბაზნების გამოყენებაც კი დაიწყეს და ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ, ცნობილი ზარბაზანი, უდიდესი ჩამოსხმული ზარბაზანი, რაც კონსტანტინოპოლის ალყისთვის ჩამოასხეს, სწორედ ოსმალებს ეკუთვნით. თვითონ დიდებულები მომთაბარე ცხოვრებიდან ფაქტობრივად ბინადარ ცხოვრებაზე გადავიდნენ და უბრალო მოსახლეობა ისევ მომთაბარედ დარჩა, აქ მხოლოდ დიდებულებს უნდა გაუსვათ ხაზი და ოსმალები ზოგადად ბავშვობიდანვე მეომრები იზრდებოდნენ და სწავლობდნენ ცხენზე-ჯდომას, იარაღის ხმარებას და ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ხელს უწყობდათ უკვე შემდგომში იმპერიულ სახელმწიფოს კიდევ უფრო გაძლიერებაში. სულთნის დასაყრდენი ჯარი სწორედ რომ იანიჩართა კორპუსი იყო და იმდროინდელი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ჯარი იყო. აი უკვე მე-16 საუკუნეში სულეიმან პირველი კანუნის მმართველობის პერიოდში ოსმალეთის პორტამ მიაღწია ფაქტობრივად განვითარების უმაღლეს მწვერვალს და სწორედ მისი მმართველობის პერიოდში წარმოიქმნა სრულიად ცენტრალური ევროპის დაპყრობის საფრთხე, როცა უკვე ევროპელებს შიში ჰქონდათ იმისა, რომ ოსმალები გადმოვიდნენ ევროპაში და ასეც მოხდა. მისი მმართველობის პერიოდში, ანუ სულეიმან პირველის მმართველობის პერიოდში, ოსმალთა იმპერია მოიცავდა ანატოლიას, ჩრდილოეთ აფრიკას, ახლო აღმოსავლეთ, სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპასა და კავკასიის მნიშვნელოვან ნაწილს და ფაქტობრივად მისი გარდაცვალების შემდეგ იმპერია განაგრძობდა მაინც ექსპანსიას, თუმცა ეს უფრო მეტად სხვადასხვა მიმართულებით ხდებოდა, სხვა ინერციით ხდებოდა ამ შემთხვევაში, სადაც უფრო სუსტი სახელმწიფო დახვდებოდა, იქით ვითარდებოდა და გაფართოება ამ პერიოდში იმდენად აღარ შეინიშნება, ანუ მე-16 საუკუნეში გარდაცვალების შემდეგ, მას შემდეგ რაც სულთან სულეიმან პირველი გარდაიცვალა და
ამ ყველაფრის ისარგებლეს ფაქტობრივად ევროპის მოწინავეებმა სახელმწიფოებმა 1683 წელს ვენის ალყის უშედეგო დასრულება ოსმალებისთვის საბედისწერო აღმოჩნდა და ამის შემდეგ ვეღარ ჩევდნენ ევროპაში და ამ მოვლენების შემდეგ დაიწყო მათი განდევნა ევროპიდან, რაც რამდენიმე საუკუნის მანძილზე გაგრძელდა და უკვე პირველ მსოფლიო ომში მარცხის შედეგად ოსმალეთის იმპერია საბოლოოდ დაიშალა. ეს მოკლე შესავალი რაც შეგვეძლო გავუკეთებინა, ახლა უშუალოდ დავიწყებ დაარსებიდან და მის საბოლოო განადგურებამდე მივალ. ზოგადად ოსმალები იყვნენ, როგორც გითხარით, თურქ-სელჩუკთა დაცემის დროს მცირე აზიაში გაჩენილი თურქული ტომები და ოსმალთა პირველი მმართველი ოსმან პირველი გაზი თავდაპირველად თურქ-სელჩუკთა ვასალი იყო და მას ევალებოდა რომ დაეცვა თურქ-სელჩუკები უკვე დაცემის ხანაში მყოფი ბიზანტიის იმპერიასაგან. ანუ ოსმან პირველი იყო თურქ-სელჩუკთა ერთ-ერთი ვასალი, დაქვემდებარებული ვასალი, რომელსაც ბიზანტიის იმპერიის ჯარების შეკავება ევალებოდა, რომელიც მათთვის კვლავ საფრთხეს წარმოადგენდა თურქ-სელჩუკებისთვის, ხო? შემდეგ ოსმანმა, როცა მისი მამა ერთოღრული გაზი გარდაიცვალა, თურქთა ურდოების ბეგი გახდა, რომლებმაც მიიღეს მისი სახელი და მოიხსენიებოდნენ ოსმანებად და უკვე 1299 წელს იგი დამოუკიდებელი მმართველი გახდა და სწორედ ამიტომ უწოდებენ ოსმალეთის დამაარსებელსა და მის პირველ სულთანს ოსმან პირველ გაზს. მისი მმართველობის პერიოდში ოსმალეთის პირველი დედაქალაქი გახდა სოღუთი, რომელიც სასულთნოს დედაქალაქად 1326 წლამდე ითვლებოდა, ხოლო შემდეგ უკვე სოღუთი ოსმალთა დედაქალაქი ჩაანაცვლა 1326 წლის შემდეგ ბურსამ უკვე. 1300 წელს უკვე ოსმალეთის სასულთნო მოიცავდა ფაქტობრივად უამრავ ვასალურ სახელმწიფოს და ოსმან პირველი გაზის მმართველობიდან იწყება დაპყრობლური პოლიტიკა და ოსმალეთის იმპერია ძლიერდება, რამაც უკვე მე-16 საუკუნეში უმაღლეს მწვერვალს მიაღწია, როგორც გითხარით, თავიდან დასაწყისში. რაც შეეხება ეს სამეფო დინასტია, ზოგადად ოსმალეთის იმპერიის სამეფო დინასტია იყო ოსმანები, ანუ ოსმანთა საგვარეულო იყო და მისი სახელწოდებაც და თავად იმპერიის სახელიც მომდინარეობს მისი დამაარსებლის ოსმან პირველი გაზის სახელიდან და შესაბამისად სახელწოდება სწორედ აქედან მიიღო. ოსმალეთის 6 საუკუნოვანი ფაქტობრივად არსებობის განმავლობაში სამეფო დინასტია არ შეცვლილა, მინდა გითხრათ. და ოსმანებს ყავდათ რამდენიმე გამორჩეული წარმომადგენელი. ერთი იყო მურად პირველი, ასევე იყო ბაიაზი პირველი, მეჰმედ მეორე, სელიმ პირველი, სულეიმან პირველი, ასევე მურად მეოთხე, სელიმ მესამე და მაჰმუდ მეორე. ეს ის სულთნები არიან, რომლებმაც ოსმალთა იმპერიაში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები გაატარეს და ამებს დეტალურად განვიხილავ და სულ დინასტიას ყავდა 36 წარმომადგენელი. პირველი იყო ოსმან პირველი, როგორც გითხარით, ხოლო ბოლო წარმომადგენელი იყო მეჰმედ მეექვსე და მას შემდეგ რაც ოსმალეთის იმპერია თურქეთის რესპუბლიკა გახდა 1923 წელს უკვე, ანუ 1924 წლიდან ფაქტობრივად ოსმანების ყველა წარმომადგენელი ქვეყნიდან იქნა განდევნილი და ესენი დაბრუნდნენ თურქეთში და დღევანდელი მათი წარმომადგენელი არის ერთოღრულ ოსმან მეხუთე, როგორც გითხარი, ხო? ოსმან პირველ გაზს დაპყრობილი ჰქონდა თითქმის მთელი მცირე აზიის ტერიტორია. 1302 წელს მან ნიკიასთან ახლოს დაამარცხა ბიზანტიის არმია, რითაც ფაქტობრივად მიუახლოვდა მათ მიერ კონტროლებად ტერიტორიებს და უკვე 1303 წელს ოსმანმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა ბიზანტიაზე დინბოს ბრძოლაში და ფაქტობრივად 1326 წელს უკვე მან აიღო დედაქალაქი ბურსა და მთლიანად ნიკია დაიპყრო და მის შემდეგ ტახტზე ავიდა უკვე ორჰან პირველი. აი ოსმალეთის ტერი არსებობის პირველ წლებში იყო ბიზანტიის იმპერია, რომელიც ყველაზე დიდი ხელის შემცვლელი ფაქტორი იყო მისი საზღვრების გაფართოებასა და განვითარებაში და ამიტომ ოსმალეთის მმართველებს ზოგადად განზრახული ჰქონდათ აიღოთ მისი დედაქალაქი კონსტანტინოპოლი, რაც ბიზანტიის რუკიდან გაქრობას გამოიწვევდა და როგორც იცით მოხდა კიდეც ასე. აი ორჰან პირველის დროს როცა უკვე ოსმან პირველი ფაქტობრივად ასრულებს მის მმართველობას, ორჰან პირველის დროს დაარსდა სწორედ ის უძლეველი და ერთ-ერთი ყველაზე ახალი ტიპის იარაღით აღჭურვილი იანიჩართა პირველი კორპუსი, რომელიც იქცა ოსმალეთის ჯარის მთავარ დასაყრდენ ძალად
და იანიჩარები აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ ქრისტიანები და მათ ეკრძალებოდა დაოჯახება, რადგან ეს ყველაფერი ისინი ფიქრობდნენ, რომ თუ ისინი დაოჯახდებოდნენ, არ იქნებოდნენ სრულად გადართულები სამხედრო ბრძოლებზე და საკუთარ ოჯახზე იფიქრებდნენ, შესაბამისად, ამიტომ ეკრძალებათ იანიჩართა კორპუსის ყველა წარმომადგენელს დაოჯახება. 1327 წელს უკვე ოსმალეთში მოჭრეს პირველი ვერცხლის ფული, რომელსაც ეწოდებოდა აქჩე და ორჰანმა ფაქტობრივად ორჰან პირველმა ძირითადი ყურადღება მიაპყრო ჩრდილოეთ ანატოლიის დაპყრობას, რომლის დიდი ნაწილიც იმ პერიოდში ბიზანტიის იმპერიას ეკუთვნოდა. 1329 წელს დაამარცხა ბიზანტიის არმია პელეკანონის ბრძოლაში, 1327 წელს აიღო ნიკომედია და ამის შემდეგ ფაქტობრივად ბიზანტიასთან მშვიდობიანი ურთიერთობა დაამყარა. ბიზანტიის ტახტისთვის ბრძოლაში მხარი თვითონ იოანე მეხუთემაც კი დაუჭირა და ნიშანდობლივია, აი დღეს ქონდა ლაივი სწორედ პაპებზე, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს სწორედ რომ ბიზანტიის იმპერიის დაცემაში და ამას როგორც გითხარით მოწმობს კიდეც აი ეს ფაქტი, ხო? და სანაცვლოდ სამოქალაქო ომის დასრულების შემდეგ ფაქტობრივად ბიზანტია ოსმალეთს დაეხმარა ევროპაში მოწყობილი პირველი ლაშქრობის წარმატებით დასრულებაში, კერძოდ გალიპოლის აღებაში, ხო? აი მურად პირველი, რომელიც გახდათ ორჰანის ვაჟი, ორჰან პირველის ვაჟი, იგი წარმატებით გააგრძელდა ორჰან პირველის დაპყრობით პოლიტიკას. 1062 წელს თლიანად დაიპყრო თრაკია, ანუ ბალკანეთი ამ შემთხვევაში 1065 წელს ადრიანოპოლი აიღო და ოსმალეთის დედაქალაქად გამოაცხადა ედირნეს სახელით. ადრიანოპოლი გახდათ ბალკანეთის ჩრდილო ნაწილი. 1366 წელს ჯვაროსნება ფაქტობრივად ამადეუს მე-6-ის მეთაურობით გალიპოლი აიღეს და მურადმა ერთი წლის შემდეგ დაიბრუნა ეს ქალაქი უკვე. 1371 წელს ფაქტობრივად ოსმალებმა გაანადგურა სერბეთის არმია მარიცის ბრძოლაში და მურად პირველი გახდა ოსმალეთის პირველი მმართველი, რომელმაც მიიღო სულთნის ტიტული. აი აქედან უკვე, ანუ 1371 წლის შემდეგ მომდინარეობს ტიტულატურაში, ოსმალთა ტიტულატურაში ოსმალთა სულთანი. 1383 წლიდან. 1385 წელს უკვე მურად პირველმა ორჰანის ვაჟმა აიღო უკვე სოფია და სოფია გახლავთ ბულგარეთის დედაქალაქი, მინდა გითხრათ, ვინც არ იცით, მდებარეობს ესა ბულგარეთის დასავლეთ ნაწილში, მთა ვიტოშა თუ არ ვცდები და თუ სწორად მახსოვს. და სწორედ აი ეს სოფია აიღო ბულგარეთის დედაქალაქი. 1386 წელს ოსმალეთის არმიამ გაანადგურა ფაქტობრივად სერბეთის ჯარები, უпростоრად ოსმალეთის ჯარი განადგურდა სერბეთის ჯარების წინააღმდეგ, ეს იყო პლოჩნიკის ბრძოლაში და 1389 წელს უკვე მურადმა კოსოვოს ბრძოლაში დაამარცხა სერბი ფეოდალებისა და ბოსნიის სამეფოს გაერთიანებული ძალები. ბოსნიის სამეფო იყო შუა საუკუნეებში ერთ-ერთი მონარქიული სახელმწიფო ბალკანეთში, რომელიც ბოსნიის საბანოს გაძლიერების შედეგად წარმოიშვა და მისმა სოციალურმა, ეკონომიკურმა, პოლიტიკურმა და თუნდაც კულტურულმა გავლენამ დიდი ეფექტი მოახდინა მთელს რეგიონზე, ბალკანეთს გულისხმობ ამ შემთხვევაში და სწორედ ეს სახელმწიფო დაამარცხა კოსოვოს ბრძოლაში ოსმანთა გაერთიანებულმა ჯარმა. ამ ბრძოლაში გამარჯვების შემდეგ ფაქტობრივად ოსმალეთს ხელს აღმოჩნდა ბალკანეთის დიდი ნაწილი, თვითონ მურადი სამწუხაროდ მოკლული იქნა იმავე ღამეს მილოშ ობილიჩის ხელით, რომელიც მაულად შეიპარა მის კარავში და ფაქტობრივად ტახტზე ავიდა მისი ვაჟი, ერთ-ერთი ბრწყინვალე მმართველი ბაიაზიდ პირველი. აი ბაიაზიდ პირველის დრო არის განსაკუთრებულად ბრწყინვალე დაპყრობით ომებში გულისხმობ. ბაიაზიდის დროს ფაქტობრივად ოსმალეთი თავდაპირველად მნიშვნელოვნად გაძლიერდა. 1389-1395 წლებში დაიპყრო ჩრდილოეთ საბერძნეთი ბაიაზიდმა. 1396 წელს ნიკოპოლის ბრძოლაში დაამარცხა ქრისტიანული ძალები და შემოიერთა ბულგარეთი. ეს ნიკოპოლის ბრძოლა იყო უდიდესი ბრძოლა. ერთი მხრივ უნგრეთის მეფე სიგიზმუნდ პირველი, რომელიც საფრანგეთის ჰოსპიტალიერებისა და ვენეციის რესპუბლიკის გაერთიანებულ ჯარს ედგა სათავეში და მეორე მხრივ იყო ოსმალეთის სულთან ბაიაზიდს შორის. ეს ბრძოლა, როგორც გითხარით, გაიმართა 1396 წლის
25 სექტემბერს და ფაქტობრივად უდიდეს ბრძოლაში დაამარცხა სწორედ რომ ქრისტიანული ძალები 1397 წელს უკვე ბაიაზიდმა დაიმორჩილა ქარამანი და აგრეთვე დაპყრობილი იქნა სერბეთი, თესალია, მაკედონია, ფაქტობრივად აქ საუბარია მთლიანად ბალკანეთის და ჩრდილო ბალკანეთის დაპყრობაზე ბაიაზიდის დროს. მის დროს მოეწყო მძარცველული თავდასხმები მორიაზე, უნგრეთზე ასევე და უკვე ბაიაზიდის რამდენჯერმე ჰქონდა კონსტანტინოპოლის აღების ცდილობა, თუმცა ეს ვერ მოახერხა, უშედეგოდ დასრულდა 1397 წელს კერძოდ კონსტანტინოპოლის იერიშით აღების მცდელობა პირველი რეალურად ბაიაზიდი მზად იყო ქალაქის დაპყრობისთვის, მაგრამ 1402 წელს ანგორის ბრძოლაში მოგეხსენებათ აღმოსავლეთში მათ გამოუწვდა ახალი დამპყრობელი, რომელიც თემურლენგის სახელითაა ცნობილი და ოსმალეთის არმია სასტიკად დაამარცხა თემურლენგმა 1402 წელს ანგორასთან და 50 წლით ფაქტობრივად გაახანგრძლივა ბიზანტიის არსებობა, თორემ რომ არა თემურლენგი შეიძლება ითქვას ბიზანტიის არსებობა განადგურება არა 1453 წელს, არამედ მოხდებოდა 50 წლით ადრე, ხო? თავად სულთანი ფაქტობრივად ტყვედ ჩაუვარდა თემურლენგს ანგორას ბრძოლაში და 1 წლის შემდეგ ტყვეობაშივე გარდაიცვალა. ბაიაზიდის გარდაცვალების შემდეგ ფაქტობრივად ოსმალეთში სრული ანარქიას უფევდა, ოსმალეთი განადგურებული იყო თემურლენგის შემოსევებით, ამას ისიც ემატებოდა, რომ მისმა შვილებმა ოსმალეთი სამ ნაწილად გახლიჩეს, ცოტა ხანში ტახტისთვის ბრძოლა მეოთხე პრეტენდენტმაც დაიწყო და ძმებს შორის სულთნობისთვის ბრძოლა 11 წელს გასტანა 1402-დან ფაქტობრივად და საბოლოოდ გამარჯვება მოიპოვა მეჰმედ პირველმა და იგი გადარჩა. მეჰმედ პირველი უკვე გახდათ ოსმალეთის სულთანი 1413-1421 წლებში, ეს იყო ბაიაზიდ პირველის შვილი და როგორც გითხარით, მამის გარდაცვალების შემდეგ მან მოიგო ხანგრძლივი ბრძოლა ტახტის მემკვიდრეებს შორის და თითქმის მთლიანად დაშლილი იმპერია ჩაიბარა და მეჰმედ პირველმა ყველა ის ტერიტორია დაიბრუნა, რომელიც ფაქტობრივად დაკარგული იყო. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მას ოსმალეთის აღდგენის საკითხში. მან მშვიდობიანი ურთიერთობა დაამყარა ამ პერიოდში ბიზანტიის იმპერიასთან, რადგან ჯერ არ ეცალა მისთვის, მალევე აღიდგინა ძალაუფლება ანატოლიის ბეილექებში. 1400 ანატოლიის ბეილექები არის ასევე ცნობილი როგორც თურქმანული ბეილექები, ეს იყო მცირე სამთავროები ანატოლიაში, ანუ მცირე აზიაში, რომლებიც ბეგების მიერ იმართებოდა და ტერმინი ბეილექი აღნიშნავს ტერიტორიას, რომელიც ბეგის, ანუ ბატონის მიერ იმართება და თავდაპირად ეს ტერმინი ბეილექი სწორედ მე-11 საუკუნეში გვხვდება. 1416 წელს უკვე ოსმალეთის საზღვაო ფლოტმა პირველი კამპანია განახორციელა ვენეციის ფლოტის წინააღმდეგ და ეს პირველი საზღვაო კამპანია უშედეგოდ აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ამის შემდეგ გაფორმდა ხელშეკრულება ვენეციასთან, რაც ოსმალეთისთვის პირველი საზავო ხელშეკრულება იყო და ამის შემდეგ სულთანმა ჩაახშო ბედრედინ მაჰმუდ სიმავის აჯანყება, თავად ბედრედინი სიკვდილით დასაჯა და მეჰმედ მეორე თვითონ კი 1421 წელს გარდაიცვალა. ფაქტობრივად მისი გარდაცვალების შემდეგ უკვე ადის ტახტზე მისი შვილი, მეჰმედის შვილი მურად მეორე და მურად მეორის ტახტზე ასვლიდან მალევე განახლდა ბრძოლა ომი ბიზანტიასთან. 1422 წელს ალყა შემოარტყა კონსტანტინოპოლს და მხოლოდ მაშინ მოხსნა ბიზანტიის იმპერატორ რომ როდესაც ბიზანტიის იმპერატორმა აღიარა ოსმალეთთა მიმართ ვასალური დამოკიდებულება. ამის შემდგომ მურადმა ბალკანეთში აწარმოა დაპყრობითი ომები. 1430 წელს 5 წლიანი ომის შემდეგ შემოერთა კუნძული სალონიკი. წარმატებას აღწევდა, თვითონ სალონიკი საბერძნეთის სიდიდით მეორე ქალაქი გახდა და საკმაოდ დიდი მნიშვნელოვანი იყო ამ ქალაქის აღება. სწორედ სალონიკის აღების შემდგომ მურადმა ფაქტობრივად წარმატებას მიაღწია უნგრეთ-სერბეთ ყარამანის ალიანსის წინააღმდეგ ბრძოლაში, მაგრამ ალიანსის გაფართოების შემდეგ, როცა მას გერმანია, პოლონეთი და ალბანეთის ჯარები შეუერთდა, ფაქტობრივად ოსმალეთის არმიამ სათანადო წინააღმდეგობა ვეღარ გაუწია. მათ რამაც ნიშის და სოფიას დაკარგვა გამოიწვია. თვითონ ნიში და სოფია ამ შემთხვევაში იყო ბულგარეთის დედაქალაქი, სოფია როგორც გითხარით და დასავლეთ ნაწილში მდებარეობდა და ნიშიც იქვე ახლოს იყო და 1454 წლის 10 ნოემბერს ოსმალებმა დაიწყეს უკვე ხელახალი წინააღმდეგობების გაწევა ვარნის ბრძოლაში
მოიპოვეს გამარჯვება ამ ალიანსის წინააღმდეგ 1448 წელს უკვე მურადმა კოსოვოს ველზე გამართულ ბრძოლაში სასტიკი მარცხი აგემა მის წინააღმდეგ გაერთიანებულ უნგრელ ვლახეთის არმიას და 1450 წელს მურად მეორემ სცადა ალბანეთის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ციხის კრუიას აღება, თუმცა ეს ამ ციხის აღება უშედეგოდ დასრულდა. ფაქტობრივად მურადის ვაჟი მეჰმედ მეორე, რომელიც ცნობილია კონსტანტინოპოლის აღებით, ოსმანების დინასტიის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენლად არის მიჩნეული და ზოგი მას ოსმალეთის საუკეთესო სულთნადაც კი თვლის. ტახტზე ასვლისთანავე, როცა უკვე მურადი გარდაიცვალა 1451 წელს და მოგეხსენებათ მეჰმედ მეორე ფათიჰი, დამპყრობელი, ფათიჰი ნიშნავს დამპყრობელს, ოსმალეთის იმპერიის მეშვიდე სულთანი გახდათ, ქვეყანას მართავდა 1454-56 და 1451-91 წლებში და მისი ასვლისთანავე ფაქტობრივად დაიწყო იმპერიაში ახალი დაპყრობების ერა. ტახტზე ასვლისთანავე მისი მიზნები უკვე ცნობილი იყო. მეჰმედს მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი კონსტანტინოპოლის დაპყრობა. მან ფაქტობრივად დააგო რუმელი ჰისარის ციხესიმაგრე, რითაც ბიზანტიესა და შავ ზღვას შორის კომუნიკაცია მთლიანად მოსპო. ამ ციხესიმაგრეებს შორის გადებული იყო ხიდი, რაც საბოლოო ჯამში გემებს ვეღარ ატარებდა ბაჟის გადახდის გარეშე და შესაბამისად ამ ყველაფერმა უპირატესობა მოუპტანა. 1453 წლის 5 აპრილს დაიწყო გრიგოლიანული კალენდრით 95 დღე იყო. ამ შემთხვევაში დაიწყო კონსტანტინოპოლის ალყა და საბოლოოდ კონსტანტინოპოლი 5 აპრილიდან აიღეს უკვე 29 მაისს დაეცა კონსტანტინოპოლი. კონსტანტინოპოლის დაცემის შედეგად ოსმალეთის სასულთნო იმპერია ჩამოყალიბდა და ბიზანტიამ, როგორც იცით, არსებობა შეწყვიტა. 1456 წელს ოსმალებმა ალყა შემოარტყეს უკვე ბელგრადს, თუმცა უშედეგოდ ბელგრადი გახდათ სერბეთის დედაქალაქი. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი უძველესი ქალაქი იყო ევროპაში, რომელიც დაფუძნა მე-3 საუკუნეში კელტების მიერ და სანამ რომაელთა დასახლება გახდებოდა ამ შემთხვევაში ასე ერქვა და ამჟამინდელი სახელწოდება არის სწორედ რომ ბელგრადი. პირველად ნახსენებია იგი წყაროებში 878 წლის წყაროში, ერთ-ერთ წყაროში. აი უკვე 1456 წელს ბელგრადის აღების შედეგად რომელიც უნდოდა რომ აიღო მეჰმედს პირველი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა, ხოლო მეორე მცდელობის შედეგად ფაქტობრივად მოახერხა ბელგრადის აღება და მეჰმედის მეთაურობითვე მოხდა ოსმალეთის არმიის მიერ 1460 წელს მორიას დაპყრობა. 1461 წელს უკვე ტრაპიზონის იმპერია აიღო და დაიპყრო, რომელიც ტრაპეზუნტის იმპერიის სახელითაცაა ცნობილი. არსებობდა 1204-დან 1461 წლამდე, ვიდრე ოსმალეთის იმპერიამ არ აიღო და მდებარეობდა, როგორც იცით, მცირე აზიის ჩრდილო-აღმოსავლეთ ტერიტორიაზე, ძველი პონტოს სამეფოს ადგილზე. დედაქალაქი ტრაპიზონი იყო და ამიტომ ეწოდა სახელწოდებაც აქედან. 1475 წელს უკვე მოახერხა მეჰმედმა ყირიმის სახანოს დაპყრობა. თვითონ ყირიმის თათართა სახელმწიფო 1451-1783 წლებში არსებობდა. ეს იყო ყველაზე ხანგრძლივი თურქული სახანო, რომელიც ოქროს ურდოს შემდეგ არსებობდა და მის სათავეში იდგნენ გირეის დინასტიის წარმომადგენლები და დინასტიის ფუძემდებელი ჰაჯი პირველი გირეი გახდათ. 1463-79 წლებში მიმდინარეობდა ომი ვენეციასთან, რომელიც კონსტანტინოპოლის ხელშეკრულებით დასრულდა და მისი ამ ხელშეკრულების მიხედვით ოსმალეთის მფლობელობაში გადავიდა ომის დროს დაპყრობილი ევბია და ალბანეთი. 1480 წელს მეჰმედმა ალყა შემოარტყა როდოს, მაგრამ ვერ აიღო. მეჰმედ მეორის დროსვე მოხდა ოსმალეთის კანონების პირველი კრებულის ჩაწერა და გარდაიცვალა თვითონ მეჰმედი 1491 წელს. ფაქტობრივად კონსტანტინოპოლში შესვლისთანავე მეჰმედ მეორემ აია სოფიაში მუსლიმანური ლოცვა აღავლინა, შემდეგ უმნიშვნელოვანესი ქრისტიანული ტაძარი მეჩეთად იქნა გადაკეთებული. აგრეთვე მეჰმედმა კონსტანტინოპოლში სარაგლიოს კონცხზე ახალი სასახლის აშენება გადაწყვიტა და ამ სასახლეს თოფქაფი ეწოდება. თოფქაფის სასახლის შენებლობა 1459 წელს დაიწყო და
1465 წელს დასრულდა. მშენებლობის დასრულებისთანავე მეჰმედი იქ გადავიდა საცხოვრებლად. თვითონ თოფქაფის სასახლე ოსმალეთის სულთნების რეზიდენცია იყო 1853 წლამდე. და ამის შემდეგ იგი დოლმაჰაბაფშის სასახლემ შეცვალა. ესეც იყო ერთ-ერთი სულთნების სასახლე სტამბოლში. ეს იყო ბოსფორის ევროპულ მხარეს აგებული 1852-53 წლებში. აბდულმეჯიდ პირველისთვის, რომელსაც თოფქაფის შუა საუკუნეების სასახლის კომპლექსი აღარ მოსწონდა და ბაროკო სტილის სასახლე მოუნდა უცბად და ამიტომ მოხდა ამ დოლმაბაჰჩეს სასახლის აშენება უკვე 1254 წლისათვის. ფაქტობრივად ბიზანტიის იმპერიის ტერიტორიების ხელში ჩაგდების შედეგად ოსმალეთის ხელში აღმოჩნდა უმნიშვნელოვანესი სავაჭრო გზები, რამაც ოსმალეთის ეკონომიკის საგრძნობლი გაძლიერება გამოიწვია. იმპერია იღებდა უდიდეს შემოსავალს, რაც საშუალებას აძლევდა სტაბილურად შენახა არმია. იქიდან გამომდინარე, რომ ჯარი ფაქტობრივად ყოველთვის დაკმაყოფილებული იყო და ოსმალეთი თავის ძლიერების პერიოდში თავიდან ირიდებდა აჯანყებებსა და არეულობებს იმპერიის ტერიტორიაზე. ბაიაზიდ მეორე სულთან მეჰმედის ვაჟი იყო. მის გარდაცვალების შემდეგ მის დროს მოხდა ოსმალეთის იმპერია, როცა იბრძოდა პოლონეთთან, ვენეციასთან, ეგვიპტესთან, უნგრეთთან, სპარსეთთან და აღნიშნული ომები არც თუ ისე წარმატებით მიმდინარეობდა, მინდა გითხრათ და ოსმალეთის იმპერია საგრძნობლად ასუსტებდა. ეს მრავალმხრივი დაპირისპირება. თვითონ ბაიაზიდი არ აგრძელებდა მამამისის პროევროპულ გზას. სასახლიდან მოაცილებინა იტალიელი ფერწერთა ნამუშევრები, რაშიც იგულისხმება ამ შემთხვევაში რენესანსული ეპოქის ნამუშევრები. 1492 წელს უკვე ესპანეთიდან გამოდევნილი ებრაელები ოსმალეთის იმპერიამ შეიფარა. ბაიაზიდის მმართველობის პერიოდში ოსმალეთის ფლოტმა ასევე განამტკიცა პოზიციები მდინარე დნესტრსა და დუნაიზე, რამაც საშუალება მისცა იმპერიას ყირიმში თავისი ტერიტორიები გაეფართოვებინა და მისი მმართველობის პერიოდში პირველად დამყარდა ურთიერთობა რუსეთთან. ეს იყო ბაიაზიდ მეორე, როცა პირველად მოხდა რუსეთთან კომუნიკაცია. 1495 წელს ივანე მესამის ელჩები სტამბოლში ჩავიდნენ. მათი მიზანი იყო, რომ ოსმალეთის იმპერიაში სავაჭრო უფლებები მოეპოვებინათ და 1505 წელს ოსმალეთის ფლოტი სასტიკად დამარცხდა ხმელთაშუა ზღვაში ვენეციის ფლოტთან. თვითონ ბაიაზიდ მეორემ წამოიწყო ასევე ირანთან ომი და ვეღარ მოესწრო მის დასრულებას და 1491-95 წლებში სულთანს ფაქტობრივად ეგვიპტის დახმარებით ტახტს ედავებოდა მისი ძმა ჯემი. ეს იყო სულთან ჯემი, ნაკლებად ცნობილი როგორც შეჰზადე ჯემი. ეს იყო ოსმალეთის სულთნის მეჰმედ მეორისა და ჩიჩეკ ხათუნის შვილი, კასთამუნოსა და ყარამანის სანჯაყების მმართველი, რომელიც მისი ბრძანებით მოწამლეს. ასევე, ჯემმა ფაქტობრივად მოწამლა მისი ძმა ბაიაზიდ მეორე და ასე დაასრულა ბაიაზიდმა სიცოცხლე. რაც შეეხება უკვე მე-16 საუკუნე, არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ხანა ოსმალთა იმპერიაში. ფაქტობრივად ესაა იმპერიის ზენიტი. სწორედ ამ პერიოდში მოხდა ძალიან ბევრი მოვლენა და სწორედ უკვე ამ მე-16 საუკუნის შემდეგ უკვე ფაქტობრივად მოდის ოსმალეთის დაცემის ხანა. ესაა ბაიაზიდ მეორის მმართველობის ბოლო წლებში. მის მემკვიდრეებს შორის მიმდინარეობდა დავა ტახტისთვის და 1512 წელს იგი იძულებული გახდა ტახტი დაეთმო მისი უმცროსი შვილი სელიმისთვის და იგი ამავე წელს გარდაიცვალა ფაქტობრივად. სულთან სელიმ პირველის მმართველობის პერიოდში აურაცხელი ომებისგან დასუსტებული ოსმალეთი მნიშვნელოვნად გაძლიერდა. ზოგადად ტახტზე ასვლისთანავე სელიმმა ანატოლიაში მოაწყო შიიტების შლეტა. მოგესხმებათ, შიიტები იყვნენ ირანული ისლამური რელიგიის წარმომადგენლები, რომლებიც უპირისპირდებოდნენ სუნიტებს. 1514 წელს ჩალდირანის ბრძოლაში ოსმალეთის არმიამ დაამარცხა ირანის არმია ისმაილ პირველის მეთაურობით. ამ ბრძოლის შედეგი იყო, რომ ოსმალეთმა დაასრულა სომხეთის დაპყრობა და დაიპყრო ქურთისტანი. ქურთისტანი იყო ეთნოგრაფიული რეგიონი ევრაზიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, რომლის ფარგლებშიც ქურთების მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა იყო. 1515 წელს სელიმმა ანატოლიის დაპყრობა დაასრულა, აგრეთვე დაიპყრო ერაყი, პალესტინა, სირია, ეგვიპტე
და მანვე მიითვისა ხალიფას წოდება, რამაც ოსმალეთის სულთნების ავტორიტეტი მნიშვნელოვნად დაამაღლა მუსლიმანურ სამყაროში. სელიმის ამ დაპყრობების პირდაპირი შედეგი იყო ოსმალეთის ფლოტის გაძლიერება და მის მიერ წითელ ზღვაზე კონტროლის დამყარება და ამის შემდეგ დაიწყო პორტუგალიის იმპერიასა და ოსმალეთის შორის რეგიონში გაბატონებისთვის ბრძოლა და ფაქტობრივად სელიმ პირველის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე სულეიმან პირველი ავიდა, სწორედ რომ სულეიმან პირველი იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მმართველი ოსმალეთის იმპერიაში. სულეიმან პირველი იგივე კანონი მიჩნეულია ოსმალების დინასტიის ერთ-ერთ საუკეთესო წარმომადგენლად, თუმცა ბევრის აზრით მასზე უკეთესი სულთანი ოსმალეთს არ ჰყოლია. ის ტახტზე ავიდა 1520 წელს და ასვლისთანავე დაიწყო დაპყრობები. 1521 წელს აიღო ბელგრადი, 26 წელს მოჰაჩის ველზე უნგრეთის მეფე ლაიოშ მეორეს გაუმართა მოჰაჩის ბრძოლა და დამანგრეველი მარცხი აგემა. ამ ბრძოლის შედეგად მან შემოიერთა უნგრეთის მნიშვნელოვანი ნაწილი. 26 წელს უკვე ოსმალეთსა და საფრანგეთს შორის გაფორმდა ალიანსი ჰაბსბურგების წინააღმდეგ საბრძოლველად. 43 წელს ნიცა და ესტერგომი ოსმალეთმა ფრანგული არმიის დამარცხებით დახმარებით აიღო და მოჰაჩის ბრძოლაში ფაქტობრივად ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ წარმოიქმნა ოსმალთა მიერ მთლიანი ცენტრალური ევროპის დაპყრობის საფრთხე, რის მცდელობაც ჰქონდა კიდეც თავად სულეიმანს. ეს კერძოდ გამოიხატა 1529 წელს ვენის ალყით, ხოლო 37 წელს ვენეციის ლაშქრობით. თუმცა ორივე მათგანი ოსმალეთის უშედეგოდ დასრულდა. 32 წელს უკვე სულეიმანმა კიდევ ერთხელ გაამგზავრა ვენის ალყისთვის ალყის შემოსარტყმელად ჯარი, მაგრამ 97 კილომეტრზე ახლოს ქალაქს ვერ მიუმახლოვდა. ამის შემდეგ უკვე 1533 წელს ჰაბსბურგებთან დაიდო ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც კარლ მეხუთე უფლებებით მხოლოდ ოსმალეთის დიდ ვეზირს პრემიერ-მინისტრს უტოლდებოდა. ამასთან ფერდინანდ პირველმა ოფიციალურად უარი თქვა უნგრეთის ტახტზე და ამის შემდეგ დაპყრობილი უნგრეთის ტერიტორიაზე შეიქმნა ოსმალეთის უნგრეთი, ასე ეწოდება. თუმცა ფერდინანდ პირველმა ხელშეკრულება დაარღვია და აიღო ბუდა, მაგრამ ოსმალებმა კვლავ არაერთხელ დაამარცხეს ჰაბსბურგების არმია. 1553 წელს აიღეს ესტერგომი. ესტერგომი იყო ქალაქი ჩრდილოეთ უნგრეთში, მდებარეობს, ეს იყო სლოვაკეთის საზღვარზე და შედის კომარ ესტერგომის მედიეს შემადგენლობაში და 2014 წლის აღწერის მონაცემებით ქალაქის მოსახლეობა დაახლოებით 30,000-მდეა, ბევრს არ შეადგენს. სწორედ ამან აიძულა ამ ქალაქის აღებამ აიძულა კარლ მეხუთე ეთხოვა ზავი და 1557 წელს დადებულ ხელშეკრულებით ჰაბსბურგებმა საბოლოოდ აღიარეს ოსმალეთის სრული კონტროლი უნგრეთზე. 1532-55 წლებში ფაქტობრივად სულეიმან პირველი აწარმოებდა კამპანიას ასევე აღმოსავლეთის თამაზ პირველის წინააღმდეგ. 35 წელს არმიამ იბრაჰიმ ფაშას მეთაურობით, იბრაჰიმ ფაშა იყო ოსმალეთის იმპერიის დიდი ვეზირი, მან უდიდეს ძალაუფლებას მიაღწია, მაგრამ 1536 წელს სულთან სულეიმან პირველის ბრძანებით მოკლეს და მის ქონება სახელმწიფო კონფისკაცია გაუკეთეს. სწორედ იბრაჰიმ ფაშას მეთაურობით ერთი წლით ადრე მოხდა ბაღდადის აღება. 1558-59 წლებში სულეიმანებმა დაიპყრეს თავრიზი, სომხეთის ნაწილი, ვანი, საქართველოს ზოგიერთი ტერიტორია და 1555 წელს 29 მაისს დაიდო ამასიის ზავი, რომლის მიხედვითაც ოსმალებმა მიიღეს დასავლეთ საქართველო და დასავლეთ სომხეთი, ხოლო აღმოსავლეთ საქართველო და აღმოსავლეთ სომხეთი ირანს დარჩა. იმპერიის მფლობელობაში დარჩა ასევე ერაყი, მისი დედაქალაქი ბაღდადი. სულეიმან პირველის მიერ შემუშავებული კანონებით დაჩქარდა ოსმალეთის კულტურული განვითარება. მისი მმართველობის დასასრულისთვის იმპერიის მოსახლეობა დაახლოებით 15 მილიონს შეადგენდა და 1566 წლის 8 სექტემბერს სულეიმანის გარდაცვალებიდან მეორე დღეს ოსმალეთის ჯარებმა სიგეტვარი დაიკავეს. სიგეტვარი იყო ასევე ქალაქი უნგრეთში, მდებარეობს ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, ბარანიის მედიეში და ტახტზე ავიდა სულეიმანის გარდაცვალების შემდეგ სელიმ მეორე, რომელიც ოსმალეთის იმპერიის მე-11 სულთანი გახდა და ქვეყანას მართავდა 1566-74 წლებში. სულეიმანის დროს ფაქტობრივად გაძლიერდა
ოსმალეთის საზღვაო ფლოტის გაძლიერება, რომელიც უკვე პრეტენზიას აცხადებდა ხმელთაშუა ზღვაზე, ინდოეთის ოკეანეზე 1522 წელს ხუთთვიანი ალყის შემდეგ ფლოტმა აიღო კუნძული როდოსი, რომელიც ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ ნაწილში სამხრეთ სპორადების არქიპელაგში მდებარეობდა. 1529 წელს დაპყრობილ იქნა ალჟირი, 34 წელს ტუნისი და ორივე მათგანი ოსმალებმა ესპანეთის იმპერიის დამარცხების შედეგად დაიკავეს. ვენეციის ლაშქრობის წარუმატებლად დასრულების შემდეგ კაპუდან ფაშა ხაირალდინ ბარბაროსამ ვენეციის გავლენის ქვეშ ყოფი უამრავი კუნძული დაიპყრო. სწორედ ამიტომ 38 წელს გაერთიანებულ ქრისტიანულ ძალებს ჰქონდათ მცდელობა, რომ განედევნათ ოსმალთა ფლოტი ხმელთაშუა ზღვიდან, მაგრამ პრევეზის ბრძოლა მათთვის შეიძლება ითქვას აბსოლუტური მარცხით დასრულდა. საზღვაო ბრძოლა გახდათ პრევეზის ბრძოლა. ოსმალეთის იმპერიის ფლოტსა და რომის პაპ პავლე მესამის მიერ გაერთიანებულ ქრისტიანულ სახელმწიფო ფლოტს შორის გაიმართა 38 წლის 28 სექტემბერს პრევეზის სრუტეში და აბსოლუტური მარცხით გამარჯვებით გაიმარჯვეს ოსმალებმა, ხო? ოსმალეთსა და საფრანგეთის ფლოტმა 1553 წელს ასევე აიღო ნიცა, ქალაქი იყო საფრანგეთში. 52 წელს პონზას ბრძოლაში დაამარცხეს გენუას ფლოტი. 51 წელს ფლოტმა ფაქტობრივად დაიკავა ტრიპოლი. ტრიპოლი გახდათ ლიბიის დედაქალაქი და ქვეყნის უმსხვილესი ქალაქი იყო. 53 წელს ოსმალებმა კორსიკა აიღეს და 58 წელს 1558 წელს ეს ყველაფერი სულთან სულეიმან პირველის მმართველობის დროს ხდება. ფაქტობრივად ესპანეთის შემადგენლობაში მყოფი ბალეარის კუნძულებიც შემოუერთდა. 1560 წელს უკვე გაერთიანებულ ქრისტიანულ ძალებს კიდევ ერთი მცდელობა ჰქონდა, რომ ფლოტი დაემარცხებინათ და განედევნათ ოსმალები, მაგრამ ჯერბას ბრძოლაში სასტიკად დამარცხდნენ და ფაქტობრივად ინდოეთის ოკეანეში წარმოებული კამპანიის შედეგად ოსმალეთის ფლოტმა პორტუგალიას წაართვა აჩეჰი, მასკატი, ადენი და 1565 წელს მალტის აღების ცდილობაც ჰქონდა, თუმცა უშედეგოდ დასრულდა. წარმატების შემთხვევაში ოსმალები უფრო განიმტკიცებდნენ პოზიციას ხმელთაშუა ზღვაზე, რაც დიდი დარტყმა იქნებოდა უკვე ქრისტიანულ ძალებისთვის, თუმცა როგორც გითხარით, ეს ალყა წარუმატებლად დასრულდა. რაც შეეხება სელიმ მეორე, გახდა ოსმალეთის პირველი სულთანი, რომელსაც ლაშქრობაში არმიის სათავეში რომელიც ლაშქრობაში არ ჩასდგომია არმიას სათავეში. იმპერიას ფაქტობრივად დიდი ვეზირი სოკოლუ მეჰმედ ფაშა განაგებდა. ეს იყო ოსმალეთის იმპერიის სახელმწიფო მოღვაწე, გამოჩენილი მოღვაწე. 1556 წლამდე სასახლის კარისკაცი იყო. 46 წლიდან 1550 წლამდე ფლოტის ადმირალი იყო. 54 წლამდე რუმელიის მმართველი, ციხესიმაგრე რუმელიას გულისხმობ აქ და 1565-69 წლებში ოსმალეთის იმპერიის დიდი ვეზირი გახდა, რომელიც სელიმ მეორეს ემსახურებოდა. ეს იყო, როგორც გითხარით, სულთან სულეიმან პირველის ვაჟი. სწორედ მან აწარმოა მოლაპარაკებები ჰაბსბურგებთან. ჰაბსბურგები იყვნენ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი სამეფო საგვარეულო შუა საუკუნეებიდან ახალ დრომდე. დინასტიის წარმომადგენლები ავსტრიას მართავდნენ 1282 წლიდან, რომელიც მოგვიანებით მრავალეროვნულ ავსტრიულ იმპერიად გარდაისახა და ფაქტობრივად ამათთან აწარმოა სოკოლუ მეჰმედ ფაშამ მოლაპარაკებები და სწორედ ის იყო პირველი შემთხვევა, როცა სელიმ პირველმა, სელიმ მეორემ კი არა, მისმა ვეზირმა დაიწყო ლაშქრის მობილიზაცია და მოლაპარაკება პოლიტიკური ამ შემთხვევაში სხვა სახელმწიფოებთან. 1568 წელს უკვე დაიდო ადრიანოპოლის ხელშეკრულება, დასრულდა 1566 წელს სიგეტვარის ბრძოლით დაწყებული ომი და ზავის მიხედვით საღვთო რომის იმპერიას დაეკისრა 30,000 დუკატის ხარკის სახით გადახდა. აგრეთვე ოსმალეთის იმპერიის ხელში გადავიდა მოლდოვეთი და ვლახეთი. მოლდოვა არის ოფიციალურად მოლდოვის რესპუბლიკა ქვია, ზღვაზე გასასვლელიც არ მქონე სახელმწიფოა ეს ერთ-ერთი და მეორე ვლახეთი, რომელიც არის რუმინეთის ისტორიული და გეოგრაფიული ოლქი. და 1569 წელს უკვე ასტრახანში მოწყობილი ლაშქრობა უშედეგოდ დასრულდა. 1570 წელს სელიმ მეორემ დაიწყო ომი ვენეციასთან კვიპროსის დასაპყრობად და 1571 წელს ოსმალეთის არმია სასტიკად დამარცხდა ლეპანტოს ბრძოლაში. ლეპანტოს ბრძოლა იყო კვიპროსის ომის უკანასკნელი დიდი ბრძოლა ოსმალეთსა და საღვთო ლიგის ნიჩბიან ფლოტებს შორის. გაიმართა, როგორც გითხარით, 71 წლის 7 ოქტომბერს ლეპანტოდან 60 კილომეტრის დაშორებით და ოსმალთა ფლოტმა შეუტია მოკავშირეთა ფლოტს და
მიუხედავად ამ ყველაფრისა დამარცხდა 1573 წელს ოსმალეთმა მაინც დაათმობინა ვენეციას კვიპროსი მიუხედავად ამ ბრძოლაში დამარცხებისა 2 წლის შემდეგ და სელიმ მეორის მმართველობის პერიოდში ფაქტობრივად ოსმალეთმა დაასრულა არაბეთის დაპყრობაც არაბეთი იყო ყველაზე და არის ყველაზე დიდი ნახევარკუნძული მსოფლიოში, რომელიც მდებარეობს აზიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, როგორც იცით, სელიმის გარდაცვალების შემდეგ კი ტახტზე ავიდა მისი უფროსი ვაჟი მურადი, ხო? აი მურად მესამე მამის მსგავსად შეიძლება ითქვას, ნაკლებად იყო დაინტერესებული სახელმწიფო საქმეებით, ძირითადად დროს ჰარემში ატარებდა. ჰარემი იყო ასევე დარ უსადენს, ანუ ბედნიერების სახლს უწოდებენ ამას ჰარამხანიდან მოდის ამ შემთხვევაში. ეს იყო აღმოსავლურ ქვეყნებში ჰარამხანა იგივე, რომელშიც ოჯახის უფროსი თავის ქალებთან, მონებთან, შვილიშვილებთან ერთად ბინადრობდა და ყველაზე ცნობილი ოსმალ სულთანი ჰარამხანები იყო ამ შემთხვევაში და მურად მესამე სწორედ დიდხანს აქ ატარებდა. 1578 წელს განაახლა მიუხედავად ყველაფრისა ომი ირანთან, ეს ომი რომელიც მიმდინარეობდა 1590 წლებში დასრულდა კონსტანტინოპოლის ხელშეკრულებით, მათ შორის ეს ხელშეკრულება გაფორმდა 90 წელს და სეფიანთა ირანსა და ოსმალეთის იმპერიას შორის და ამ ხელშეკრულების თანახმად დასრულდა საბოლოოდ ირან-ოსმალეთის ომი. მის მიხედვით, როგორც გითხარით, ირანმა აღიარა ოსმალეთის მიერ დაპყრობილი ტერიტორიები კავკასიაში და ოსმალეთმა მიიღო დაღესტანი ასევე. დაღესტანის სრული სახელწოდება დაღესტნის რესპუბლიკა, რომელიც რუსეთის დღევანდელი ფედერაციის სუბიექტია და შედის ჩრდილო კავკასიის ფედერალური ოკრუგის შემადგენლობაში დღესდღეობით. 93 წელს, უკვე 1593 წელს ოსმალეთი ჩაება 13 წლიან ომში საღვთო რომის იმპერიის წინააღმდეგ, ანუ ჰაბსბურგთა დინასტიისა და ეს იყო ოსმალეთის იმპერიას შორის მრავალრიცხოვანი ომებიდან ერთ-ერთი, რომელიც 1606 წლის 11 ნოემბერს სასაზღვრო სოფელ ჟიტვატოროკში ხელი მოაწერა და ჟიტვატოროკის საზავო ხელშეკრულება გაფორმდა ამ 13 წლიან ომის შედეგად. 1594 წელს უკვე ოსმალეთის არმია სისაკის ბრძოლაში დამარცხდა გაერთიანებული გერმანულ-ხორვატიული არმიის წინააღმდეგ და სულთან მურად მეორის დროს, ბოდიშით მურად მესამის დროს ოსმალეთში სერიოზულად გაიზარდა მექთამეობა, კორუფცია, რომელიც თითქმის ცხოვრების წესად ითვლებოდა უკვე იმ პერიოდისთვის. აი მურად მესამის გარდაცვალების შემდეგ უკვე მე-17-18 საუკუნეები არის ეგრეთ წოდებული ოსმალეთის დაცემის ხანა, რომელიც ფაქტობრივად დასასრულისკენ მიდის. მურად მესამის შემდეგ ტახტზე ავიდა მეჰმედ მესამე, რომლის მმართველობის პერიოდიდანაც იწყება ოსმალეთის იმპერიის დაცემის ხანა. იგი იყო ძალიან სისხლისხმელი, სასტიკი, განსაკუთრებულად ქრისტიანების მიმართ, გრძელდებოდა ომი ჰაბსბურგებთან, ვლახეთის პრინცმა მიხაილმა დაიკავა რამდენიმე მნიშვნელოვანი ქალაქი, მათ შორის იყო ჯურჯუ, ბრეილა, სილისტრა. უკვე 1596 წელს სულთანი იძულებული გახდა უნგრეთისკენ დაძრულიყო, ოსმალებმა მოიპოვეს გამარჯვება კერეზდესის ბრძოლაში და ნატკანიჟა აიღეს. ნატკანიჟა იყო საშუალო სიდიდის დედაქალაქი უნგრეთში, ზალის მედიეში, ნაწილში, თუმცა ამ ნატკანიჟას აღების მიუხედავად საკუთარი წარმატება მაინც ვეღარ განავითარეს. ავსტრიელებმა მალევე განაახლეს შეტევა და დაიკავეს უნგრეთის ქალაქები, ვესპრემი, პაპა, ტატა ასევე და მეჰმედის მმართველობის პერიოდში დაიწყო აჯანყებები კონსტანტინოპოლსა და ანატოლიაში, ამით ისარგებლეს სპარსელებმა, ამ ყველაფრის შედეგად კი მოიშალა, შეიძლება ითქვას, შიდა მმართველობა და ჯარზე კონტროლი. უკვე აჰმედ პირველის დროს ოსმალეთმა იწვნია მარცხი ირანის შაჰ აბას პირველთან, რომელმაც გააყარა ოსმალები საქართველოსა და აზერბაიჯანიდან, რომლებიც დათმობილი იყო ზავით 1590 წლის ზავით, რომელიც განვიხილეთ. ოსმალებმა ვერაფრით მოახერხეს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება და 1612 წელს იძულებული გახდა ეღიარებინა აბას პირველის მიერ დაპყრობილი ტერიტორიები ოსმალეთს. 1605 წელს ოსმალებმა აიღეს ესტერგის ციხე, 1606 წელს ავსტრიასთან დაიდო ჟიტვატოროკის ზავი, რომლის მიხედვითაც ოსმალი უარს ამბობდა ხარკზე და ჰაბსბურგების იმპერატორის ტიტულს აღიარებდა, პირიქით მოხდა ამ შემთხვევაში აქ. ამ ზავით დასრულდა უკვე 13 წლიანი ომი უნგრეთში. აჰმედ პირველის დროს უკვე ოსმალებმა სასტიკად ჩაახშვეს
ჯელალიების აჯანყება, რომელიც ჯერ კიდევ სელიმ პირველის დროიდან მიმდინარეობდა მცირე შესვენებებით, სულთან აჰმედის ბრძანებით უკვე სტამბოლში აიგო სულთან აჰმედის მეჩეთი და ასევე ცნობილია ცისფერი მეჩეთის სახელით, რომელიც მუსლიმანური არქიტექტურის განუმეორებელ შედევრად არის მიჩნეული და სულთან აჰმედი გარდაიცვალა უკვე 1617 წელს. აჰმედ პირველი გახდა ასევე ოსმალეთის პირველი სულთანი, რომელმაც ტახტზე ასვლის დროს ძმა სიკვდილით არ დასაჯა, რადგან არ ფაქტობრივად ზოგადად სულთნებს ესეთი წესი ჰქონდათ, როცა ტახტზე ავიდნენ, მის ძმებს სიკვდილით სჯიდნენ, რადგან არავინ არ ჰყოლოდათ მოცილე ტახტში და ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა სიკვდილით არ დაისაჯა. გამომდინარე იქიდან, რომ ბრძანებელს როცა ძმა ეყოლებოდა, ტახტს მუდმივად საფრთხე დაემუქრებოდა და გაჩნდა ახალი ტრადიცია, რომლის მიხედვითაც შეჰზადეებს ეკრძალებოდათ სახელმწიფო საქმეებში ჩარევა და ჰარამხანაში იყვნენ ფაქტობრივად გამოკეტილნი სპეციალურ გისოსებში, კაფესში შეიძლება ასე ვუწოდოთ. და ეს კაფესი იყო ჰარამხანის ნაწილი ოსმალურ სასახლეში, სადაც იმპერიის სულთნის ძმები და ტახტის მემკვიდრენის სპეციალურ შინაპატიმრობაში იმყოფებოდნენ. მათ ეკრძალებოდათ განათლების მიღება, არ გამოდიოდნენ გარეთ, ასევე არც სულთნებს ხვდებოდნენ, სხვა შემთხვევაში კი სიცოცხლეს გისოსებში ასრულებდნენ და 1617 წელს მუსტაფა პირველმა თავისუფლება სულთნად გახდომის გამო მოიპოვა, შეიძლება ასე ითქვას. დიდხნიანი პატიმრობის გამო მუსტაფა სულიერად დაავადებული იყო, ამიტომაც არ შეეძლო იმპერიის მართვა. სწორედ ამიტომ იგი 3 თვეში ჩამოაგდეს ტახტიდან და მის მაგივრად აიყვანეს აჰმედის 14 წლის ვაჟი ოსმან მეორე. მიუხედავად ასაკისა, იგი დამოუკიდებლად მართავდა იმპერიას, მისი ბრძანებით არმია თავს დაესხა ირანს, თუმცა აბას პირველმა მათი გეგმების შესახებ გაიგო და გაანადგურა ოსმალთა არმია. ამის შემდეგ დაიდო ხელშეკრულება, რომელიც 1612 წლის ზავის პირობებს იმეორებდა. 1620 წელს ოსმანმა დაიწყო ომი პოლონეთთან. ომი შეიძლება ითქვას ოსმალეთისთვის წარმატებით დაიწყო. ოსმანის სარდლობით არმიამ ცეცორსკის ბრძოლაში გაიმარჯვა, მაგრამ 1621 წელს ხოტინის ბრძოლაში სასტიკად დამარცხდნენ. დედაქალაქში დაბრუნებულ ოსმანს რამდენიმე რეფორმა ჰქონდა დაგეგმილი, მათ შორის იყო იანიჩართა კორპუსის მოსპობა და დედაქალაქის აზიაში გადატანა, მაგრამ 1622 წელს დაიწყო იანიჩრების აჯანყება. აჯანყებულებმა ოსმანი შეიპყრეს და მოკლეს, ხოლო ტახტზე კვლავ მუსტაფა აიყვანეს, მისი ძმა და 1623 წელს მუსტაფა მეორე ძმისშვილმა მურად მეოთხემ ჩამოაგდო უკვე ტახტიდან და გარდაცვალებამდე შინაპატიმრობაში ამყოფა. გამომდინარე იქიდან, რომ მურად მეოთხე ტახტზე 11 წლის ასაკში ავიდა და იმპერიის მართვა ჯერ არ შეეძლო, მისი მმართველობის პირველ წლებში იმპერიას მისი და ქოსემ სულთანი და სასახლის საჭურისები მართავდნენ. აჯანყებები მიმდინარეობდა ანატოლიაში, ლიბანში, იემენში, ბაღდადში, ყირიმში და ამის ისარგებლა აბას პირველმა და 1624 წელს ბაღდადი და ერაყის არაბული ნაწილი დაიპყრო. იმპერიაში ანარქია სუფევდა ფაქტობრივად. 1631 წელს იანიჩრები სულთნის სასახლეში შეიჭრნენ და მურადი იძულებული გახდა მათთან დათმობაზე წასულიყო. 1632 წლიდან მურად მეოთხემ ნელ-ნელა დააღწია თავი დედას და უკიდურესად სასტიკი მეთოდებით იმპერიაზე კონტროლი აღადგინა. მისი ბრძანებით სიკვდილით დასაჯეთ 25,000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის მისი ძმებიც. სტამბოლში აკრძალა ყავა, თამბაქო, თავად ცმის მოყვარულმა ალკოჰოლური სასმელების მიღებაც აკრძალა. 1634 წელს მურადმა განაახლა ომი ირანთან. 38 წელს იგი უკვე პირადად მეთაურობდა ოსმალეთის არმიას ბაღდადის ალყის დროს, რომელიც საბოლოოდ 40 დღის შემდეგ დაეცა და 1639 წელს უკვე დადებული ზუჰაბის შეთანხმებით ოსმალეთმა საბოლოოდ დაიბრუნა ტერიტორიები, რომელიც 1624 წელს ირანის მიერ დაიყო დაპყრობილი და ამ ზავმა მურად მეოთხე იმპერიაში ძალიან ძლიერ ავტორიტეტად აქცია და ფაქტობრივად მურადი ამ ყველაფრის შემდეგ გარდაიცვალა 28 წლის ასაკში. აი მურადის გარდაცვალების შემდეგ უკვე ფაქტობრივად მურადის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა მისი ძმა იბრაჰიმ პირველი. ბიძა მუსტაფას მსგავსა და პატიმრობის გამო ისიც ნახევრად შეშლილი იყო, გამოირჩეოდა სისასტიკით. იმპერია იმართებოდა ფაქტობრივად დიდი ვეზირი ქემანქეშ მუსტაფა ფაშასა და სულთნის დედის ქოსემ სულთანის მიერ. 1642 წელს მუსტაფა ფაშამ ავსტრიასთან მშვიდობა დაამყარა და ამავე წელს მან კაზაკებისგან გაათავისუფლა აზოვი. მუსტაფამ ასევე გაატარა ვალუტის რეფორმა და
ცდილობდა ეკონომიკის სტაბილიზაციას, შეამცირა იანიჩრების რაოდენობა. 1644 წელს იბრაჰიმის ბრძანებით მუსტაფა-ფაშა სიკვდილით დასაჯეს და ამის შემდეგ იმპერია ანარქიაში ჩავარდა. 45 წელს უკვე იბრაჰიმ პირველმა პოლონეთთან ომი წამოიწყო და კუნძულ კრეტის ოკუპაცია დაიწყო, მაგრამ თავად ამ ომის დასრულებამდე გარდაიცვალა და იგი იანიჩრებს თითქმის არ უხდიდა ხელფას და დიდი გადასახადები დაუწესა სასულიერო პირებს ასევე. სწორედ ამიტომ 1648 წელს მათ აჯანყება წამოიწყეს და იბრაჰიმი ჯერ ტახტიდან ჩამოაგდეს, შემდგომ კი მოკლეს. უკვე ტახტზე ავიდა იბრაჰიმის შემდეგ მეჰმედ მეოთხე. მისი მმართველობის პირველ წლებში ინტრიგების ქსელები იხლართებოდა მისი დედისა და ბებიის მიერ, ის შედეგადაც ვენეციელებმა დაამარცხეს ოსმალეთის საზღვაო ფლოტი. სიტუაცია გამოსწორდა მას შემდეგ, რაც 1656 წელს დიდი ვეზირის ბეჭედი ქოფრილიუ მეჰმედ-ფაშას უბოძეს და ამ მოვლენით ოსმალეთის იმპერიაში ქალთა სულთანატი დასრულდა როგორც ასეთი, რაც ჯერ კიდევ სულეიმან პირველის მეუღლის ჰიერუმ სულთნის დროს იყო დაწყებული და მეჰმედ-ფაშა ხშირად სულთნის მაგივრადაც იღებდა გადაწყვეტილებას. 1661 წელს უკვე დიდი ვეზირი მეჰმედის ვაჟი აჰმედ-ფაშა გახდა, რომელიც ინარჩუნებდა სულთანზე გავლენას. 1669 წელს უკვე დასრულდა იბრაჰიმ პირველის დროს დაწყებული კრეტის ომი ოსმალთა გამარჯვებით. 1672 წელს თავად მეჰმედის სარდლობით დაიწყო ომი პოლონეთთან და ომი დასრულდა 1676 წელს ჟურავნოს ხელშეკრულებით, რომლის მიხედვითაც ცენტრალური უკრაინის ნაწილი და პოდოლია ოსმალეთის შემადგენლობაში გადავიდა. 1683 წელს უკვე ოსმალეთის არმია მეჰმედისა და ქარა მუსტაფა-ფაშას მეთაურობით ვენაში შეიჭრა. თავდაპირველად უპირატესობა ოსმალთა მხარეს იყო, მაგრამ ქალაქი იან მესამე სობესკის არმიამ გადაარჩინა და ჰაბსბურგებთან გადამწყვეტი ბრძოლა, რომელიც 12 სექტემბერს გაიმართა, ოსმალეთის სრული მარცხით დასრულდა. ამ მოვლენით დიდი თურქული ომი დაიწყო. მალევე მუსტაფა-ფაშა ბელგრადში სიკვდილით დაისაჯა. 84 წელს უკვე რომის პაპის ინიციატივით ანტიოსმალური კოალიცია შეიქმნა და 1686 წელს ოსმალები დამარცხდნენ მოკავშირეებთან გამართულ ბუდის ბრძოლაში და 1687 წელს უკვე ოსმალეთის არმია კვლავ განადგურდა მოჰაჩთან გამართულ ბრძოლაში. მოჰაჩი გახლდათ ქალაქი უნგრეთში და კვლავ ავსტრიის ჯარებთან დამარცხდა ამ შემთხვევაში. 1687 წელსვე მეჰმედ მეოთხე ქოფრილოუ მეჰმედ-ფაშას უმცროსმა შვილმა ქოფრილოუ ფაზილ მუსტაფა-ფაშამ ჩამოაგდო ტახტიდან და სულთნად სულეიმან მეორე გამოაცხადა. სულეიმან მეორემ რამდენიმე უმნიშვნელოვანესი რეფორმა გაატარა. ნაკლებად აქცევდა სახელმწიფო მართვის საქმეებს, ყურადღებას, ასევე ძირითად დროს ლოცვაში ატარებდა და დიდი ვეზირი მუსტაფა-ფაშა იყო, შეიძლება ასე ითქვას და სწორედ მის ხელში იყო მთელი ძალაუფლება სულეიმანის ხასიათის გამო და სულეიმან მეორის სიკვდილის შემდგომ ტახტი მის ძმამ აჰმედ მეორემ აიღო. აჰმედ მეორის მმართველობის დასაწყისში ოსმალეთის არმიამ ფაქტობრივად გაანადგურა სლანკამენის ბრძოლაში ავსტრიის ჯარებთან და დამარცხდა. ამ ბრძოლაში მარცხის შედეგად ოსმალეთმა ბელგრადი დაკარგეს. 92 წელს უკვე ჰაბსბურგებმა აიღეს რუმინეთის ქალაქი ორადია. 1695 წელს აჰმედი გარდაიცვალა თვითონ და ტახტზე ავიდა მუსტაფა მეორე, ანუ მეჰმედ მეოთხის ვაჟი. მისი მმართველობის პერიოდში ფაქტობრივად 1697 წელს ოსმალები დამარცხდნენ ზენტას ბრძოლაში ჰაბსბურგებთან, რის შედეგადაც მუსტაფა იძულებული გახდა 1699 წელს დაედო კარლოვაციის ზავი, რომლის მიხედვითაც ოსმალებმა ავსტრიას, უნგრეთი, სერბეთის ნაწილი და სხვა ტერიტორიები დაუთმო, ხოლო რუსეთს აზოვი და 1703 წელს მუსტაფა ტახტიდან აჰმედ მესამემ ჩამოაგდო. აჰმედ მესამის მმართველობამ შეიძლება ითქვას 27 წელს გასტანა. 1710 წელს შვედეთის მეფის კარლ მე-12-ის რჩევით განაახლა ომი რუსეთთან. ომის დასრულების შემდეგ დაიდო უკვე პრუტის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც ოსმალებმა აზოვი მიიღეს. 1714 წელს დაიწყო ომი ვენეციასთან. 1716 წელს წარმატებული გამოდგა ეს ომი და შემდგომში უკვე ერთი წლის შემდეგ ავსტრიასთან ტიმიოშორა, ვლახეთი და ბოსნიის ნაწილი საერთოდ დაკარგეს და დათმეს. და 1718-დან 30 წლებში შეიძლება ითქვას ოსმალეთში არის პერიოდი, რომელიც ტიტების ეპოქის სახელითაა ცნობილი და ამ პერიოდში დაიწყო ოსმალეთის დასავლური ღირებულებებისაკენ სწრაფვა და 1730 წელს უკვე იანიჩრებმა
პატრინა ჰალილას მეთაურობით წამოიწყეს აჯანყება. ისინი აპროტესტებდნენ აჰმედის უმოქმედობას ოსმალეთის შემოჭრილ სპარსულ ჯარზე და აჰმედ მესამე ტახტიდან ჩამოაგდეს და მის მაგივრად მაჰმუდ პირველი აიყვანეს. და მაჰმუდის გარდაცვალების შემდეგ უკვე ოსმანმა შეცვალა, რომელიც ასევე ვერ იტანდა მუსიკასა და ქალებს და მის დროს განუწყვეტლივ იცვლებოდა დიდი ვეზირები და 1757 წელს უკვე დაემართა ინსულტი და გარდაიცვალა ასევე ოსმან მესამეც, მაჰმუდის შემდგომი შემცვლელი. მის შემდეგ უკვე მუსტაფა მესამე ავიდა მმართველად, თუმცა მას არ შეეძლო შეეჩერებინა ოსმალეთის დაცემის ხანა, რადგან ეს სტაგნაციის პროცესი უკვე დაწყებული იყო, რომელიც მუსტაფა მესამე თავის მხრივ 1774 წელს გარდაიცვალა და ტახტზე მისი შემდეგ აჰმედ მესამე ავიდა. აჰმედ მესამის ვაჟი უпростоრად აბდულჰამიდ პირველი ავიდა. აბდულჰამიდ პირველის მმართველობის დასაწყისში ოსმალეთის არმია დამარცხდა ასევე კოზლუჯის ბრძოლაში, რის შემდეგაც დაიდო ქუჩუკაინარჯის საზავო ხელშეკრულება რუსეთსა და ოსმალეთს შორის 1774 წლის 21 ივლისს და ამზავით დასრულდა რუსეთ-ოსმალეთის ომი, რომლის მიხედვითაც ოსმალებმა აღიარეს ყირიმის სახანოს დამოუკიდებლობა და რუსეთს შავ ზღვაზე მდებარე რამდენიმე ქალაქი დაუთმეს. 1793 წელს რუსეთმა ხელშეკრულება დაარღვია და ყირიმი დაიკავა თვითონ. ამის გამო აბდულჰამიდი იძულებული გახდა კვლავ დაეწყო ომი რუსეთთან. ოსმალეთის იმპერიამ მზად იყო ასევე ომისთვის და 1797 წელს უკვე ოსმალებმა განაახლეს ომი, თუმცა მათთვის მოულოდნელი აღმოჩნდა რუსეთის ხარეს ავსტრიის ჩაბმა. 1798 წელს რუსებმა ოჩაკოვი დაიკავეს და ეს ოჩაკოვი არის უკრაინის ნიკოლაევის ოლქის ქალაქი. და აბდულჰამიდი შეიძლება ითქვას ომის დასრულებას ვეღარც მოესწრო და 1799 წელს უკვე გარდაიცვალა. აბდულჰამიდის შემდეგ ტახტზე სელიმ მესამე ავიდა და მისი მმართველობის პერიოდში გრძელდებოდა ომი რუსეთთან. რამდენიმე ბრძოლასა და საომარ კამპანიაში წარუმატებლობის შემდეგ უკვე 1792 წელს დაიდო იასის საზავო ხელშეკრულება. ზავის მიხედვით ოსმალეთმა ყირიმი და ოჩაკოვი დათმო იმპერიებს შორის საზღვარი მდინარე ნესტრამდე ფაქტობრივად გადაიწია და სელიმ მესამე ეცადა რეფორმების გატარებას. მას ჰქონდა ფაქტობრივად იანიჩართა კორპუსის მოსპობის მცდელობა, თუმცა უშედეგოდ სელიმმა შეიმუშავა გარდაქმნის გეგმა, პროგრამა ნიზამ ჯედიდ ასე ეწოდებოდა ამ პროგრამას, რომელიც როგორც კი ამ პროგრამის განხორციელება დაიწყო, იანიჩრები აჯანყდნენ მაშინვე და 1807 წელს სელიმ მესამე ტახტიდან ჩამოაგდეს და მოკლეს და ტახტზე ავიდა უკვე მუსტაფა მეოთხე. აი უკვე მე-19-მე-20 საუკუნეები ფაქტობრივად არის იმპერიის შეიძლება ითქვას დასასრული. მუსტაფა მეოთხის მმართველობის პერიოდში ომები გაგრძელდა რუსეთთან, შემდგომში აბდულმეჯიდ პირველი განაგრძობდა მამის დროს დაწყებულ რეფორმებს, რაშიც იგულისხმება რუსეთთან დაპირისპირება და სხვადასხვა ხელშეკრულებები, რომლითაც ფაქტობრივად სხვადასხვა ტერიტორიებს კარგავდა რუსეთი, ხან რუსეთთან, ხან საბერძნეთთან და ძირითადი დაპირისპირება რუსეთთან ჰქონდა ასევე დიდ ბრიტანეთთან, საფრანგეთთან, შეიძლება ითქვას და აქ ხდება უკვე რუსეთის რაღა და ოსმალეთის გამოძევება ევროპიდან, ასევე მოხდა უკვე აბდულმეჯიდ პირველის დროსაც და ისინი უკვე ცდილობენ იმ ტერიტორიების შენარჩუნებას, რაც არსებობდა უშუალოდ ამ მცირე აზიის ტერიტორიაზე და ფაქტობრივად მე-19 საუკუნეში მთლიანად დაპირისპირება ოსმალეთსა და რუსეთს შორის მიმდინარეობს, რაც საბოლოო ჯამში ასევე რუსეთის გამარჯვებით სრულდება. მთლიანად რომ შევაჯამოთ, ამას შეიძლება დავურთავთ ის, რომ უკვე მეჰმედ მეხუთის დროს, რომელსაც რეალურად ძალაუფლება არ ჰქონდა, იმპერია იმართებოდა ახალგაზრდა თურქების ლიდერების მიერ, რომელთაგან ყველაზე ცნობილია სამი ფაშა, თალაათ ფაშა, ჯემალ ფაშა და ენვერ ფაშა და ბალკანეთის პირველი ომის შედეგად, რომელიც 1912 წელს დაიწყო, ოსმალეთმა დაკარგა ფაქტობრივად ყველა სამფლობელო ევროპაში და იმპერიის კონტროლის ქვეშ ევროპაში მხოლოდ კონსტანტინოპოლი და აღმოსავლეთ თრაკიის ნაწილი რჩებოდა და უკვე პირველი მსოფლიო ომის წვლილი შეიძლება ითქვას ძალიან დიდი იყო ოსმალეთის იმპერიის დაშლაში.
ერთ-ერთი ყველაზე მწვავე დაპირისპირება იყო 1915 წლის 7 დეკემბერი, როცა ბრიტანეთმა ბრძანება გასცა ჯარის ევაკუაციის შესახებ და გალიპოლზე იგულისხმება გალიპოლის დაპირისპირება და გალიპოლის ბრძოლაში შეიძლება ითქვას ორივე მხრიდან, ოსმალების მხრიდან და ბრიტანეთის მხრიდან დაახლოებით 250,000-მდე ჯარისკაცი იყო დაკარგული და შეიძლება ითქვას ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ოსმალთა იმპერია დაკნინების გზას დაადგა და პირველმა მსოფლიო ომმა მას უკვე წერტილი დაუსვა. პირველ მსოფლიო ომში დაამარცხდა თვითონ ოსმალეთი და პირდაპირ შედეგი იყო ის, რომ ოსმალეთი დაიშალა. ომის დასრულების შემდეგ ევროპულმა ქვეყნებმა შეიმუშავეს გეგმა ოსმალეთის დანაწილებისა და 1918 წლის ბოლოს ინგლისი, საფრანგეთი, იტალია და საბერძნეთის გაერთიანებულმა ძალებმა კონსტანტინოპოლის ოკუპაცია დაიწყეს. თუმცა საბოლოოდ ევროპული ქვეყნების გეგმის განხორციელებას ხელი მუსტაფა ქემალმა შეუშალა. მუსტაფა ქემალი იყო თურქეთის არმიის ოფიცერი პირველ მსოფლიო ომში, რევოლუციონერი, სახელმწიფო მოღვაწე, თურქეთის რესპუბლიკის დამაარსებელი და მისი პირველი პრეზიდენტი და მუსტაფა ქემალმა მყისვე დაიმკვიდრა თავი როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ლიდერი და მას ვიცნობთ ათათურქის სახელით. და ფაქტობრივად მისმა თანამოაზრეებმა შეიძლება ითქვას შექმნეს უკვე 1923 წელს თურქეთის რესპუბლიკა და აი აქედან უკვე 1923 წლიდან დღემდე იმართება და ქვია უკვე ოსმალთა სახელმწიფოს, ოსმალეთის იმპერიას თურქეთის რესპუბლიკა ამ შემთხვევაში. ზოგადი შეფასება რომ გავაკეთოთ, თანამედროვე ისტორიოგრაფია ოსმალეთის იმპერიას მოიხსენიებს როგორც შუა საუკუნეების ერთ-ერთ უდიდეს და უძლიერეს იმპერიას. ზოგის აზრით მე-16 საუკუნესა და მე-17 საუკუნის დასაწყისში მასზე ძლიერი იმპერია არ არსებობდა. სულეიმან პირველის მმართველობის დრო იგულისხმება ამ შემთხვევაში, როცა იმპერიის უმაღლეს მწვერვალად არის ეს პერიოდი მიჩნეული. ოსმალეთის იმპერიას თვლიან ასევე ბიზანტიის იმპერიის მემკვიდრედ, რომლის დანგრევასა და დასუსტებას რამდენიმე საუკუნის განმავლობაში თვითონ ოსმალეთი ცდილობდა და ერთიანი ძალებით ასევე ევროპა და რუსეთი ცდილობდა, მინდა გითხრათ და თვლიან, რომ ოსმალეთი თავის მწვერვალის პერიოდში იყო ტრადიციულ მტერ ირანზე ძლიერი და მას თითქმის ყოველთვის ამარცხებდა, თუმცა ის მე-17 საუკუნის შუა წლებიდან თითქმის აღარ დაუმარცხებია და ოსმალეთი მიჩნეულია როგორც ჩვეულებრივი იმპერია, რომელიც იწყებს მცირედით ვითარდება და შედეგად ეწყება დაცემის ხანა და საბოლოოდ კი, როგორც გითხარით, რუკიდან ქრება და მის ადგილზე უკვე თურქეთის რესპუბლიკა წარმოიქმნება დღევანდლამდე. ფაქტობრივად ამოწურე ამით ოსმალეთის იმპერია საკმაოდ დიდი თემა იყო, ვრცელი თემა იყო და უკვე შემდგომი გადაცემები ფაქტობრივად აუდიო გადაცემები გაგრძელდება უკვე იანვრის თვეში და ესენი იყო იმპერიების ხანა იყო ბოლო თემები, რაც ჩვენ განვიხილეთ უკვე. დიდი მადლობა ყველას, ვინც მისმენდით, ახლა დაგემშვიდობებით და მოვალ შეხვედრამდე.